MMA-ის მაყურებელს ძალიან მოსწონს ყველაზე ბრუტალური, სისხლიანი ბრძოლები, როცა მებრძოლები მზად არიან ერთმანეთი ყველაფრისთვის გაიმეტონ. ბევრი მებრძოლისგან მოისმენთ, რომ მათ ეს ძალიან უყვართ. მაყურებელი ხო საერთოდ გიჯდება მაგარ შოუზე. თუმცა ასეთ შოუებს ხანდახან აქვს მეორე, ძალიან მწარე და საშინელი მხარე, რომელზეც დღეს ვისაუბრებ. განახებთ ყველაზე მწარე, შოკის მომგვრელ და 1-2 უცნაურ ტრამვასაც, რომელიც უფრო კონკრეტულად UFC-ში ყოფილა. თუ სისხლთან და მოტეხილ კიდურებთან თლად კარგად არ ხართ, ამ ვიდეოს მაინც და მაინც ახლოდან მაინც ნუუყურებთ. ან მე რატო წერ ამ ვიდეოს არ ვიცი, იმიტომ რომ პირველი მე ვარ ეგეთი. მაინც ჩემი დასამონტაჟებელი. მარად, როგორც ყოველთვის, ჩვენი უგემრიელი სიწმაკროკო აქ არის, შენ კი ჩაოჯექი და დავიწყოთ. ვაიდმენი ჰოლის წინააღმდეგ. His left leg. ბრძოლის დაწყებიდან წამები იყო მხოლოდ გასული, როდესაც ვაიდმენმა ლეგ-კიკი ისცადა და აი ეს მოხდა. Joe, where did land? Oh my God. Right below the knee. Right below the knee. I got nothing but respect for Chris Weidman. Man, I feel so bad for him. I hope he's okay. I wish his family well if you guys are watching. ფრენკ მირი ტიმ სილვიას წინააღმდეგ. დარწმუნებული ვარ ყველას გახსოვთ ოლივეირასა და ტონი ფერგიუსონის ჩხუბი, სადაც თუ ბრონქსმა ლამის მართლა ხელი მოტეხა ფერგიუსონს. Look what's happening here. Oh, he's got him hurt. და თუ გაინტერესებთ, რა მოხდებოდა თუ, მაშინ ამ ეპიზოდს კარგად უყურეთ. ერთი შეხედვით ბრძოლის გაჩერების წამს ვერაფერი ისეც დაინახავთ. თვითონ სილვია ამტკიცებდა იქვე, არაფერი არ მჭირს კარგად ვარო, მაგრამ როგორც კი ხელზე რენტგენი გადაუღეს, ყველაფერი კარგად გამოჩნდა. ამას პრინციპში რენტგენიც არ უნდოდა, რადგან გამეორებაზე შენელებულ კადრში კარგად ჩანს მის ხელს რაც მოუვიდა. მივადექით ძველ კლასიკას და იმას რაც ყველა მიცით, ვიტორ ბელფორდი მაიკლ ბისპინგის წინააღმდეგ. ბისპინგის ცხოვრება სამუდამოდ შეიცვალა მას შემდეგ, რაც ვიტორ ბელფორდის ფეხი მოხვდა თავში. ამ დარტყმის გამო მისი თვალის ბადურა ამოვარდა თავის პოზიციიდან. მე ექიმი არ ვარ, ამიტომ ძალიან მარტივად გლეხურად ვიტყვი, რომ ამ დროს ტვინი ვეღარ იღებს სიგნალს და ხედველობას ნაწილობრივ ან მთლიანად კარგავ. ბისპინგის შემთხვევაში კი ისე გამოვიდა, რომ მან თითქმის პრაქტიკულად თვალი დაკარგა. მაგრამ ამას ხელი საერთოდ არ შეუშლია იმაში, რომ ამ დარჩენილი ცალი თვალით ჩემპიონი გამხდარიყო. კრის ვაიდმენი ამჯერად უკვე ანდერსონ სილვას წინააღმდეგ. All right, gentlemen, we've been over the rules. Protect yourself at all times. Follow my instructions. We're going to clean fight. Let's touch gloves. ისევ კრის ვაიდმენი. ოღონდ ამჯერად არ მსხვერპლის როლში. ეს მომენტი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია. UFC 168-ზე იგი ანდერსონ სილვას დაუპირისპირდა და აქაც თითქმის იგივე მოხდა, რაც წინაზე მოუვიდა. Oh, nice. He checked it. He hurt himself. He hurt his leg. And it's all over. Anderson hurt his leg when the kick was checked. აი რა ხდება, როცა ერთი მეორეს ძლიერ ლეგ-კიკს ურტყავს, მეორე კი მაგრად შეკავს. ანტონიო როდრიგო ნოგიერა ფრენკ მირის წინააღმდეგ. All right, gentlemen, we've been over the rules. Protect yourself at all times. Follow my instructions. We're going to clean fight. Touch gloves to make it official. ბევრჯერ ყოფილა მომენტები, როდესაც ერთმა მებრძოლმა მეორე საბმიშენზე ისე დაიჭირა, რომ სადაც არის დააძინებს, ან რამე კიდურს მოტეხავს. მაგრამ მეორე მაინც არ თაფავს. ეს მომენტი ზუსტად ამას აჩვენებს. Oh, side control from here. Look at this. Nice leg on the top. Oh, look at this. Unbelievable. Come on, fight. ნოგიერამ უარი განაცხადა დათაფაზე, როცა მირი კიმურას უკეთებდა. აი, შედეგი ნაღდად არ იყო სასიამოვნო. დააკვირდით ხელის პოზიციას როგორ არის და ტიპი რამდენი ხანი არ თაფავდა. სტეფან სტროვი მარკ ჰანტის წინააღმდეგ.
2013 წელს მარკ ჰანტმა თავის არანორმალური ძალა მთელ მსოფლიოს ანახა. მოახერხა და მოწინააღმდეგის ყბა ერთი დარტყმით მოანგრია, პირდაპირ გაგებით. The fight still goes on, and now Hurdin steps in, and that'll do it. აი ყბის მომტრევას ცოტა ხანში კიდე დაუბრუნდები. ოვერიმისა და ჟაირზინიოს საკმაოდ უცნაური და მწარე ბრძოლა. 2019 წელს ამ ორი დევკაცის ბრძოლა ძალიან მწარედ დასრულდა. მეხუთე რაუნდის ბოლო წამებიღა იყო, როცა ჟაირზინიომ ხალხს ამ სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ამაზრზენი ტრამვა აჩუქა. გამეორებაზე კარგად დაინახავთ, როგორ იხლიჩება ალისტარ ოვერიმის ტუჩი შუაზე. კოშჩეკი ჟორჟ სენ-პიერის წინააღმდეგ. სენ-პიერის უზუსტესმა ჯებებმა თავის საქმე იდეალურად შეასრულა. კოშჩეკის თვალის ბუდის ძვალი ძალიან დაზიანდა. იმდენად რომ მთლიანად შეუშუპდა მთელი თვალი და ამან აიძულა რომ მთელი ბრძოლა ცალი თვალით გაეგრძელებინა. ტომას სპინალი განთან არა, ეგ არ იქნება დღევანდელ ვიდეოში. კურტის ბლეიცის წინააღმდეგ. ასპინალი თავისმა მუხლმა დააღალატა ბრძოლის დაწყებიდან ძალიან მალევე. His knee's gone. Oh, such a shame. What a tragedy that is. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ ბრძოლის მერე გახდა ასპინალი ის, ვინც დღეს არის. ან გოგონია რო არის, მაგას განთან რემაჩის მერე გავიგებთ. ხალილ რანთრი მოდესტას ბუკაუსკასის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, როცა მუაიტაის ტიპს ხვდები, ძალიან დიდი არის იმის ალბათობა, რომ ოქტაგონიდან სულ დალეწილი ფეხებით გამოხვალ. და როცა ეს ტიპი ხალილ რანთრია, ესე იგი ბევრად ტრაგისკენაა საქმე. რანთრიმ თავის ეგრეთ წოდებული ობლიქით იმდენი მოახერხა, რომ ლამის კარიერა დაუსრულა მოწინააღმდეგეს. სერიოზულად ცოტა დააკლდა. შონ ომალისა და ჩიტ ოვერას ორთაბრძოლა. ეს დაზიანება სხვა წინა ჩამოთვლილ შემთხვევებთან შედარებით თითქმის არაფერია, მაგრამ უცნაური ნამდვილად არის. ვერამ შონ ომალის ფეხი დააზიანა, უფრო კონკრეტულად კი ნერვი. ამის გამო ომალიმ კიდურზე კონტროლი დაკარგა. ხო და ბრძოლაც ლოგიკური სცენარით დასრულდა. უილისა და იოანას ორთაბრძოლა, რომელიც ჰელიუმის ბუშტით დამთავრდა. აი უცნაურობაზე თუ მიდგა საქმე, მაშინ შემდეგი ნაღდადეს დაზიანება უნდა იყოს. ბრძოლისგან გამოწვეული ასეთი ჰემატომა მანამდე არავის არ უნახავს. Oh my God, look at her head, man. Truly epic fight. მივადექით მე მგონი ყველაზე ახალს, არანაკლებ ბრუტალურს სხვებთან შედარებით, უიტეკერისა და ჩიმაევის ბრძოლა. იმ ქარდზე, სადაც ქართველმა ჩემპიონმა ქამარი მაქს ჰოლოუეის წინააღმდეგ დაიცვა, უიტეკერმა თავის კარიერაში ყველაზე მწარე დაზიანება მიიღო ჩეჩენისგან. მოხდა ის, რასაც ყველა ელოდა. ხამზატმა მალევე აიღო მისი ზურგი, იპოვა კისერი, სცადა საბმიშენი და უიტეკერი მაშინვე დანებდა. ბრძოლის დასრულებისას გულშემატკივარი ცოტა გაკურვებული იყო და კითხვებიც გაჩნდა თუ რატომ დანებდა ესე მალე. რა თქმა უნდა, ხამზატმა ისე კარგად აიღო კისერი და ისე დღეში ჩააგდო, რომ აუცილებლად დანებდებოდა, მაგრამ რაღაც ისე ვერ იყო, როგორც უნდა ყოფილიყო. და მოგვიანებით ინტერნეტში გავრცელებულმა უიტეკერის ყბის ფოტომ აბსოლუტურად ყველა კითხვას გასცა პასუხი. ჩიმაევმა ისეთი ძალით მოუჭირა მოწინააღმდეგეს, რომ ყბა შეუმტვრია. და მივადექით მომენტს, სადაც დაზიანება იმდენად არ იყო მწარე, როგორც ბრძოლის შემდგომ განვითარებული სცენარი გულშემატკივრისთვის. კონორ მაკრეგორი დასტინ პორიეს წინააღმდეგ. ეს ტრამვა აქ უფრო მომენტის და სტატუსის გამო მოხდა, მაგიტომაც ჩავსვი ბოლოში. მომენტი, როცა მაკრეგორმა ფეხი მოიტეხა დასტინ პორიესთან და მიიღო მის კარიერაში ყველაზე მწარე ტრამვა. სტატუსს აქ იმიტომ ახსენებ, რომ ეს იყო ბოლო ბრძოლა, რომელიც მან კარიერაში გამართა. ეს იყო ბრძოლა, რომლის მერეც გულშემატკივარს ირლანდიელი ოქტაგონზე აღარ უნახავს და მის გულშემატკივარს, რომელიც ძალიან ბევრი იყო მაშინ MMA-ის სამყაროში და არც დღეს არის ცოტა, ძალიან გული დაწყდა. მოკლედ ასეა, ჩვენ რო ძალიან გვიყვარს სისხლიანი ჩეხაობები, მაგარი ბრძოლები, მაგარი შოუ, რის გამოც გებით დილის 5 და 6 საათზე და უყურებთ ამ ბრძოლებს. ყოველთვის აქვს რაღაც მეორე საშინელი მხარე. მაგრამ მებრძოლებით ყვილა არ იღებენ ამდენს და იციან ისედაც ეს რომ მოუვათ,
ასე რომ დღეს დაახლოებით 14 ან 15 შემთხვევა ვახსენე, თუმცა ასეთი და ამაზე ბევრად მძიმე ტრამვებიც არაერთი ყოფილა. თქვენ რომელი ასეთი ბრძოლები გახსენებათ, დაწერეთ კომენტარებში. მე კი დღეს ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგწონთ ჩემი არხი და ის რასაც ვაკეთებ, გამოიწერეთ და ეს ვიდეოც ბარემ მიალაიქეთ. გემშვიდობებით მოვალ ეპიზოდამდე. აბა ჰე და აბა ხო.